მოგესალმებით, დავიწყოთ Business Insider და რა თქმა უნდა, ჩვენ ორშაბათს დავანონსებთ, რომ გარდა გაეროს ეკონომიკური ზრდის პროგნოზისა, რომელიც 5.4% იყო, როგორც აღნიშნე და მნიშვნელოვნად აღემატება მაგალითად უკრაინის და მოლდოვის მაჩვენებელს, იქნებოდა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების პროგნოზები და პირველივე პროგნოზი უკვე გვაქვს ჩვენ სოფლიო ბანკის 5.5%, ანუ უკვე აღემატება გაეროს პროგნოზის ნაწილს, მაშინვე ორშაბათსვე აღნიშნე, რომ ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის პროგნოზი იქნებოდა კიდევ უფრო მეტი, ვიდრე გაეროს პროგნოზი იყო ამ შემთხვევაში და იქნება ასეც ისევე როგორც მოხდება გადახედვა ამ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლების და პროგნოზების, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ამ ნაწილსაც თუ შევხედავთ, მაგალითად უკრაინის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 2%-ია, ხოლო მოლდოვის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 2.7%, კიდევ ერთხელ საქართველოს მნიშვნელოვნად აღემატება ამ შემთხვევაში როგორც უკრაინა და მოლდოვის ნაწილს და ხას განსაკუთრებით იმიტომ უსვა უკრაინა და მოლდოვის ნაწილს, რომ სწორედ მე ვთვლი, რომ გასაგებია ხო ეს ომის ფაქტორი არის სხვა ნაწილი და ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, მაგრამ საქართველოს სრულად არასამართლიანად იჩაგრება ხოლმე და არასამართლიანად არის ხოლმე შესადარი, ეგრეთ წოდებული შესადარი ქვეყანა ამ ნაწილში. საქართველოს არ არის შესადარი ქვეყანა ეკონომიკური ზრდის კუთხით, არც მოლდოვის, არც უკრაინის და არც რეგიონის საქართველოს განსაკუთრებით მაღალი ეკონომიკური ზრდა გააჩნია, რომელიც ჯამში უზრუნველყოფს სწორედ იმ ევროპულ სტანდარტს, საერთოდ საქართველოს ეკონომიკა მიდის კიდევ ერთხელ. თუმცა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფაქტორი ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფის ნაწილში არის სწორედ განათლება. საბამისად დღეს ჩვენი სტუმარია საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი ბატონი გივი მიხელიძე. ბატონ გივი, მოგესალმებით. მადლობას გიხდით Business Insider-ში იმედისდაში მობრძანებისათვის და ყოველთვის როცა ზოგადად ეკონომიკურ ზრდაზე ვლაპარაკობთ, არაერთხელ გვისაუბრია, რომ მთავარი ფაქტორი არის ბუნებრივია განათლება და ასევე ვხედავთ განსაკუთრებით სამინისტროს შემთხვევაშიც ვიტყოდ ასე პირველად ყველაზე პროაქტიულ კომუნიკაციას ბიზნეს სექტორთან მუდმივი დიალოგის ნაწილში იმისთვის რომ ის რაც პრემიერის მიერ დასახელებული უნიშნულოვანეს გამოწვევა რომ ჩვენ უმუშევრობ ფაქტიურად გავანუროთ ბუნებრივ დონეზე იყოს რა თქმა უნდა განათლებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს 2025 წელი გამორჩეული იყო სწორედ განათლების კუთხით განსაკუთრებით აქტიური იყო თქვენ თემი განათლების რეფორმის ნაწილი და თუ შეიძლება რომ გითხრათ ზოგადად შევაჯამოთ 2025 წელი და ცხადია ვისაუბროთ გეგმებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია კი ბატონო, როდესაც ეკონომიკურ წინსვლაზე ვსაუბრობთ, ნებისმიერი მიმართულების ფუნდამენტი, რა თქმა უნდა, ხარისხიანი განათლებაა და ამ კუთხით განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს განსაკუთრებით 2025 წელს ძალიან ბევრი აქვს სათქმელი. მოგეხსენებათ, რომ დაანონსდა ორი უმნიშვნელოვანესი რეფორმა. ერთი ეს არის უმაღლესი განათლების რეფორმის კონცეფცია, რომელიც ოქტომბერში პრემიერმა 9-თვიანი მუშაობის კომისიის მუშაობის შემდეგ საზოგადოებას წარუდგინა და ამის შემდეგ უკვე მოხდა 2 თვის განმავლობაში ამ დოკუმენტის საჯარო განხილვები, მათ შორის თქვენ აღნიშნეთ ბიზნეს სექტორთან და ბიზნეს სექტორის მხრიდან გამოითქვა სრული მზაობა ამ პროცესებში მონაწილეობის, რამე თუ ბიზნეს სექტორს სჭირდება ხარისხზე ორიენტირებული განათლებით მიღებული პროფესიონალები, იმისთვის რომ მათ გარკვეული პროფესიების მიხედვით არ სჭირდებოდა უცხოეთიდან ძვირადღირებული კადრების ჩამოყვანა და პირდაპირ ორიენტირი იყოს ჩვენ მოქალაქეებზე, რომ ისინი დასაქმდნენ, მათ ჰქონდეთ ღირსეული ანაზღაურება და ამისთვის ჩვენ მივცეთ შესაბამისი განათლება. დეკემბრის დასაწყისში ჩვენ ასევე დავაანონსეთ ზოგადი განათლების რეფორმის კონცეფციის დოკუმენტი, რომლის განხილვები სულ ასე ვთქვათ მთელი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა, გუშინ ფაქტიურად დასკვნითი შეხვედრა ჰქონდა, ჩვენ სავარაუდოდ მომავალ კვირას უკვე მთავრობას შეჯერებულ დოკუმენტს წარუდგენთ მის დასამტკიცებლად, რაც გვაძლევს საფუძველს იმისა, რომ დავიწყოთ ფართემასშტაბიანი სასკოლო რეფორმა, რაც აუცილებელია და ვერ შეიძლება ვსაუბრობდეთ უმაღლეს განათლების რეფორმაზე, თუ არ გვაქვს საუბარი სასკოლო რეფორმაზე, თუ არ გვაქვს საუბარი პროფესიულ მიმართულებაზე, ასევე ორ კონკრეტულ ფაქტორს გამოვყოფდი 2025 წელთან მიმართებაში. ერთი ეს არის უპრეცედენტო და ისტორიული გადაწყვეტილება, რომელიც მმართველი გუნდის პოლიტიკურმა საბჭომ მიიღო, რაშიც პირდაპირ ჩართული იყო პარტიის საპატიო თავმჯდომარე და პრემიერ-მინისტრი, რომელთა ძალიან დიდი ძალისხმევითაც საქართველოს მიიღო გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტში 2026 წლის სექტემბრიდან ჩარიცხული სტუდენტები ამიერიდან უფასოდ ისწავლიან და ფაქტიურად მთელი ციკლი დაწყებული
სკოლამდელიდან დამთავრებული უმაღლესი დღეს ჩვენ გვაქვს უფასო განათლების ესე ვთქვათ აი ამ მოცემულობაში, რაც არის მართლაც ისტორიული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ნებისმიერ მოქალაქეს თავისი ცოდნის, შრომის მოყვარეობისა და უნარებიდან გამომდინარე უკვე შეუძლია რომ აბსოლუტურად ყოველგვარი გადასახადის გარეშე მიიღოს განათლება და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის ქართული ენის სახელმწიფო ენის გაძლიერება. ჩვენ აი ეს მიზანმიმართული კამპანია, რომელიც წინა ხელისუფლების პერიოდში მიმდინარეობდა ქართული ენის საწინააღმდეგოდ, მის საპირისპიროდ და საპირწონეთ მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რომლის მიხედვითაც შევიდა ცვლილებები კანონმდებლობაში, დავამტკიცეთ კონკრეტული წესი და ყველა უმაღლეს სასწავლებელში ქართულ სექტორზე ნებისმიერ ფაკულტეტზე მიმდინარე სასწავლო წლიდან უკვე დავაბრუნეთ სავალდებულო წესით საბაკალავრო დონეზე ქართული ენის სწავლება, თუმცა ამ კუთხით კიდევ მრავალი ნაბიჯი იდგება იმისთვის, რომ გაძლიერდეს სახელმწიფო ენის ცნობიერება ჩვენს მოქალაქეებში. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ქართული ენის თავისთავად ცხადია, თუმცა აუცილებლად მინდა აღვნიშნო უფასო განათლების კომპონენტი. ეს არის მართლაც საუკუნის გადაწყვეტილება, ისტორიული გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს თითოეული მოქალაქისათვის და ჩვენი მომავალი თაობისთვის მართლაც მნიშვნელოვანია და ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის პრემიერის თქვენი მუშაობის შედეგად ამისი მიღწევა მართლაც გამორჩეულია. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენგანისთვის ეს განსაკუთრებულია და ამის შედეგებს ჩვენ ნახავთ უკვე მიმდინარე წლიდან. თუმცა რომ დაუბრუნდეთ და თქვენ აღნიშნეთ ამ ფუნდამენტურ ნაწილს, რომელიც სასკოლო განათლებას შეეხება, აუცილებლად მინდა გკითხოთ სპეკულაციები, რომელიც თავიდანვე მოვისმინეთ ჭარბად, თუმცა თქვენ გქონდათ ძალიან აქტიური კომუნიკაცია მედიასთან, ისევე როგორც შესაბამის ჯგუფებთან, რომ ეს რაღაც ბოლონიის პროცესიდან აცდენა, ევროპული განათლებისგან რაღაცა გამიჯვნა და ასე შემდეგ. ამ ნაწილს როგორ შეიძლება შევაფასოთ სასკოლო განათლების ჭრილში? ძალიან ცხადზე-ცხადი გახდა კონკრეტული ადამიანების და პოლიტიკურად ანგაჟირებული რადიკალური ჯგუფების წარმომადგენელთა ესე ვთქვათ მიზანმიმართული დეზინფორმაციის კამპანია საზოგადოებამ ძალიან მალევე გაიგო, რომ ეს იყო მორიგი სიცრუე და კიდევ მორიგ ჯერზე ამ ადამიანებმა თავისთავი წარმოაჩინეს იმ კუთხით, რასაც ისინი რეალურად ლობირებენ და მთელი ცხოვრება მხოლოდ ამ სიცრუით შეუძლიათ რომ იყვნენ. რეალობა არის ის, რომ ყველამ ძალიან კარგად იცის და მათ შორის ამ ადამიანებმაც, რომ ის საკითხი, რაც 11-12 კლასის საკითხს ეხებოდა, არანაირად არ ზღუდავდა და რაიმე წინააღმდეგობაში არ მოდის ბოლონიის პროცესთან, იქ არსად არ წერია, რომ აუცილებლად 12 წლიანი განათლება უნდა იყოს. იქ წერია, რომ 12 წლიანი ატესტატით შეუძლია ევროკავშირის წევრ სახელმწიფოების უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის გაგრძელება საბაკალავრო დონეზე. ჩვენ დეტალურად განვიხილეთ, შევისწავლეთ ეს და სწორედ აი ამ რეფორმის კონცეფციის ფარგლებში საზოგადოებას ვთავაზობთ, რომ 11 წლიან სწავლებაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ გვაქვს სრული პასუხისმგებლობა, რომ 11 წლის განმავლობაში უზრუნველყოთ ისეთი სრულფასოვანი ზოგადი განათლების მიცემა ჩვენი ახალგაზრდებისთვის, რაც მათთვის აი იმ ფუნდამენტურ ნაწილზე ეტაპზე არის საკმარისი და საჭირო და ამის შემდეგ თუ კი ვინმე სურვილი ექნება ნებაყოფლობითობის თვალსაზრისით, ჩვენ გავხსნათ მე-12 კლასი მათთვის, ვინც დარეგისტრირდება წინსწრებით 6 თვით ადრე სანამ ეს კლასები გაიხსნება, ეს იქნება ღია რეჟიმი და თუნდაც ერთი მოსწავლეც რომ დარეგისტრირდეს და თქვას რომ მაქვს სურვილი რომ მე-12 კლასი გავიარო, ჩვენ მისთვის გავხსნით მე-12 კლასს, მისი საცხოვრებელი ადგილის მახლობლად, გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, არეალიდან გამომდინარე და უზრუნველყოფთ ამ მე-12 კლასის სასწავლო პროცესსაც. თუმცა მინდა ვთქვა, რომ 11 კლასის ატესტატსაც და 12 კლასის სასკოლო ატესტატს საქართველოში ერთი და იგივე იურიდიული ძალა ექნება. ამიტომ, როდესაც ეს შევთავაზეთ საზოგადოებას, ამ ადამიანებს უკვე სასპეკულაციო აღარაფერი აღარ დარჩა და უკვე კარგახანია მათგან ამ საკითხთან მიმართებაში არაფერი არ გვსმენია. კი ბატონო, ყოველთვის არის ხოლმე ცდელობა მოკლევადიანი სპეკულაციის. თუ მოასწრებენ, ასე ვთქვათ, საზოგადოების ნაწილი შეესწრება. გააღიზიანონ, ბრაზი შეიტანონ საზოგადოებაში, მაგრამ საზოგადოება უკვე შეეჩვია მათი მხრიდან აი ამ ასე ვთქვათ დეზინფორმაციულ კამპანიას და ძალიან კარგად და სწორად აფასებენ, ამიტომ საზოგადოების ჩართულობა, მონაწილეობა იმ პროცესებში, რაც ამ რეფორმებთან არის დაკავშირებული, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ რეფორმების წარმატებისთვის. აბსოლუტურად და გადავიდეთ უმაღლესი განათლების ნაწილზე, რომელიც კიდევ უფრო მეტად ამ შემთხვევაში ჩემთვისაც სუბიექტურად საინტერესოა, როგორც ասეთ, უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენლებისთვის, რომელიც ბევრი წელია ამ ნაწილში ვარ. მუდმივად იყო პრობლემები, რის შესახებაც არაერთხელ გვისაუბრია და როგორც იქნა უმაღლესი განათლების ნაწილში, ვხედავთ, რომ ძალიან ისეთი გადამწყვეტი რეფორმის განხორციელების პროცესში ვართ. სად ვართ ამ კუთხით და რას ველოდებით უკვე მიმდინარე წელს და რამდენად ასე ვთქვათ სწრაფად დავიწყებთ ამ პროცესს?
წლევანდელი წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი ორივე რეფორმისთვის და განსაკუთრებით უმაღლესის ნაწილში, იმიტომ რომ კონცეფცია უკვე დამტკიცებულია. პირველი საკანონმდებლო ცვლილებები პარლამენტმა ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში დაამტკიცა, რომლითაც ჩვენ თითქმის 80% საგნებში, მიმართულებებში, უпростоრედ დისციპლინებში გადავდივართ 3 წლიან საბაკალავრო პროგრამაზე, ასევე შემოგვაქვს სამაგისტრო სტანდარტული 1 წლიანი, ხოლო მათ ვისაც უნდათ რომ მესამე საფეხურზე, ანუ დოქტორანტურაზე გააგრძელონ სწავლა, კიდევ დამატებით 1 წლიანი, იმიტომ რომ მინიმუმ 120 კრედიტის მოთხოვნა არის. კვლავ ყველას მოთხოვნაა გათვალისწინებული, ყველა საჭიროებაა გათვალისწინებული. აბსოლუტურად, იმიტომ რომ თავდაპირველად იყო 3+1 მოდელზე საუბარი, შემდგომში, როდესაც დისკუსიების შედეგად ჩვენ ვნახეთ, რომ კიდევ 1 წლის დამატება გვჭირდება იმისთვის, რომ ის სტანდარტი დავაკმაყოფილოთ, რაც აუცილებელია, რომ მესამე საფეხურის სასწავლო პროცესისთვის იყოს უზრუნველყოფა სადოქტორო ნაწილი და შესაბამისი კრედიტების. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს გავითვალისწინეთ და ეს იმ დოკუმენტში აისახა, რომელიც მთავრობის დადგენილებით დამტკიცდა. თუმცა ჩვენ ძალიან ინტენსიურად მივყვებოდით პროცესს. მთელი 2-3 კვირის განმავლობაში სამინისტროში 19-ვე სახელმწიფო უნივერსიტეტთან ჰქონდა შეხვედრა, სადაც დეტალურად გავიარეთ ყველა ის პროგრამები, ყველა ის მიმართულებები, საერთაშორისო ორმხრივი თანამშრომლობის პროგრამები და ასე შემდეგ, რომელიც თითოეულ უნივერსიტეტს აქვს. ახლა მიმდინარეობს ამ ინფორმაციის განზოგადება და შეჯერება და იანვრის ბოლოსთვის ჩვენ უკვე გვექნება წარმოდგენილი კონკრეტული სურათი იმისა, თუ რომელი უნივერსიტეტში რა ფუნქციური მიმართულება უნდა გადანაწილდეს. თქვენ იცით, რომ არის ესეთი პრინციპი ამ რეფორმის ფარგლებში ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, ეს ხარისხის ამაღლების და კონცენტრაციის კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამასთანავე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ჩვენი ჩართულობით და ასევე ბიზნეს სექტორის აქტიური მონაწილეობით ჩაატარა ძალიან მნიშვნელოვანი ბაზრის კვლევა, თუ რა პროფესიების მიმართულებით, რა რაოდენობის სპეციალისტების მოთხოვნილება არის ბაზარზე. დეკემბრის ბოლოს ეს კვლევა უკვე ნაწილობრივ პირველად ის სურათი გამოკვეთილი იყო. ახლა უკვე მიმდინარეობს ამ კვლევის შედეგების საბოლოო სახის მიცემა, რომელსაც ჩვენ ამ თვის ბოლომდე შევაჯერებთ და ამ კვლევიდან გამომდინარე, ბაზრის მოთხოვნილებიდან გამომდინარე, რაც უმნიშვნელოვანესია, რომ ბაზრის მოთხოვნაზე ჩვენ პულსზე ხელი უნდა გვეჭიროს და მუდმივად ყოველწლიურ რეჟიმში ამ საკითხს ვიკვლევდეთ იმისთვის, რომ ვიცოდეთ რა მოთხოვნებზე გავდივართ და სწორედ ამას მივაბად სახელმწიფო უნივერსიტეტებისთვის მიცემული დაკვეთა. შესაბამისად, ჩვენ გვექნება უკვე წარდგენა მთავრობისათვის, თუ რომელი მიმართულებით რა რაოდენობის ადგილებზეა საუბარი, თუმცა ჩვენი ასევე ხედვა არის პოლიტიკური, რომ ეს ამ ადგილების რაოდენობა საერთო ჯამში არ უნდა იყოს განსხვავებული იმისა, რაც წინა წლებში დაახლოებით 31,000 სტუდენტის ჩარიცხვას ეხებოდა. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ორიენტირებული ვართ, რომ ეს პროპორციები სწორედ ბაზრის კვლევიდან გამომდინარე გადანაწილდეს და ვფიქრობთ, რომ იანვრის ბოლო განსაკუთრებით თებერვლის პირველი ნახევარი იქნება ძალიან აქტიური, როდესაც ჩვენ დამატებით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს წარვადგენთ პარლამენტში, როდესაც ჩვენ მთავრობას წარუდგენთ კონკრეტულ ხედვებს, რომელიც დადგენილებით უნდა დამტკიცდეს, რისი, ასე ვთქვათ, მიღების და დამტკიცების შემდეგაც უკვე კონკრეტულ აქტიურ ფაზაში გადავალთ, რომ ჩვენთვის მიმდინარე 2026 წელი არსებითად მნიშვნელოვანია ამ რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპები ამ წელს არის განსახორციელებელი. კი ბატონო, ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხოთ, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ თქვენს პროაქტიულ კომუნიკაციას ბიზნესთან, ისევე როგორც აღნიშნეთ, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრომ მართლაც დასაქმების ნაწილში, რომ განათლება და ბიზნეს დიალოგი შედგეს ამ კუთხით, შემდგარია, ასე რომ თქვა და სწორედ ამ ნაწილს ემყარება, რომ დასაქმების მაჩვენებელია, ასე ვთქვათ, ბევრად უკეთესი იყოს, ვიდრე არის. იმიტომ რომ ხედავთ მათ შორის ბიზნეს ასოციაციის კვლევაში არაერთხელ გვინახავს, რომ გარკვეულად ბიზნეს მხრიდან მოთხოვნა არის, თუმცა დაკმაყოფილება ვერ ხდება სამუშაო ადგილების. ეს მნიშვნელოვანი ნაწილია, თუმცა აუცილებლად მინდა გკითხოთ ასევე უმაღლეს განათლების ნაწილზე ბოლო ნაწილი, სწორედ მიმდინარე წელს ვინაიდან არის ესეთი აქტიური ფაზა. გარდა ამისა, როგორია თქვენი კომუნიკაცია თვითონ აკადემიურ სექტორთან, ვინაიდან გარკვეული სპეკულაციები ამ ნაწილს იყო, ალბათ კიდევ იქნება, თუმცა ვიცი, რომ უმრავლეს შემთხვევაში, მათ შორის ბოლო რექტორთა საბჭოდან გამომდინარე, უმრავლეს შემთხვევაში ძირითადად მხარდაჭერა არის აკადემიური სექტორის მხრიდანაც და უნივერსიტეტების მხრიდანაც ამ ნაწილს. მე გეტყვით, რომ ფაქტიურად სრული მხარდაჭერა არის, ესე იგი, პირველივე დღიდან, როდესაც საზოგადოებას ეცნობა უმაღლესი განათლების რეფორმის თაობაზე, არათუ სამინისტროს ხელმძღვანელობა, პირადად პრემიერ-მინისტრი ჩართული იყო პირდაპირ დისკუსიებში. პირველი შეხვედრა სწორედ 19-ვე სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორთან გაიმართა პრემიერ-მინისტრთან,
3 საათზე მეტი გაგრძელდა ეს შეხვედრა. პრემიერმა დეტალურად წარადგინა ამ კონცეფციის მნიშვნელობის არსი. დეტალურად კონკრეტული მაგალითებით განიხილა ეს პროცესი და შემდგომში აბსოლუტურად ყველა დამსწრეს შეეძლო კონკრეტული კითხვის დასმა, რაზეც სრული ამომწურავი და რაც თავარია არგუმენტებით გაჯერებული პასუხი მიიღო. ამის შემდეგ ჩვენ არაერთი რექტორთა საბჭოს სხდომა ჩავატარეთ, რომელიც ტრადიციულად ხორციელდება, ისევე როგორც მე ვესწრებოდი რექტორთა კონფერენციას, მუდმივმოქმედ კონფერენციას. იქ არაერთი შესაძლებლობა იყო იმისა, რომ ეს საკითხები განგვეხილა დისკუსიის რეჟიმში, მრავალ საათიანი განხილვის ფორმატში ოპონირება მომხდარიყო და ზუსტად აი ამ შედეგად იყო თუნდაც ის რომ 3+1 დაემატა კიდევ ერთი წელიწადი და ეს ჩვენ გავითვალისწინეთ ზუსტად დიალოგის რეჟიმში კონკრეტული ჯგუფების მიერ სპეკულაციური ასე ვთქვათ განცხადებებიც იყო მაგრამ ამასაც გაეცა რა თქმა უნდა ამომწურავი პასუხი ბოლო რექტორთა საბჭო ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ ქუთაისში გქონდა ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იქაც მიმდინარე რეფორმის თაობაზე სრული ინფორმაცია გავაცანით ჩვენ მუდმივად ვაყენებთ საქმის კურსში არა მარტო რექტორებს, არამედ მთლიანად საზოგადოებას იმის შესახებ რეფორმა როგორ ხორციელდება პარალელურ რეჟიმში ბოლო 1 თვის განმავლობაში მე პირადად მქონდა მთელი საქართველოს მასშტაბით 13 შეხვედრა სასკოლო საზოგადოებასთან გუშინ მქონდა დასკვნითი შეხვედრა თბილისში, სადაც თითქმის 400-მდე პედაგოგი მონაწილეობდა, ასევე სკოლის დირექტორები, მშობლები, რესურს ცენტრების წარმომადგენლები და მინდა გითხრათ, რომ სრული მხარდაჭერა არის იმ რეფორმებზე, რომელიც დაანონსებულია, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და არ შემიძლია არ გაუსვა ხაზი იმ მნიშვნელოვან მიმართულებას, რასაც პროფესიული განათლება ქვია. ჩვენ რამდენიმე წლის წინ სანამ ბიზნეს სექტორს აქტიურად შემოვიყვანდით პროფესიულ მიმართულებაში დასაქმება კურსდამთავრებულების მქონდა სულ რაღაც 24%. დღეს უკვე 79%-ზე ვართ ასული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის შედეგი, როდესაც ბიზნესს ვეუბნებით. თქვენ იყავით დამკვეთი რა პროფესიების მიმართულებით გადავამზადოთ კადრები, ჩვენ უზრუნველყოფთ უფასოდ მათ გადამზადებას, ოღონდ გარანტირებულად მოხდეს მათი დასაქმება და მათთვის ღირსეული ხელფასის მიცემა და მინდა გითხრათ, რომ ეს პროცესი საკმაოდ კარგად მიმდინარეობს, რაც მთავარია საზოგადოების მხრიდან არის ასე ვთქვათ ნდობა გაზრდილი პროფესიული სასწავლებლების მიმართ და ამასთანავე გაიზარდა როგორც ადგილების რაოდენობა პროფესიულ სასწავლებლებში მისაღები ადგილების, ასევე კონკურსი და მინდა გითხრათ სექტემბრის შედეგები, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით 17000 ადგილი გამოვაცხადეთ და 23000-ზე მეტმა ადამიანმა შემოიტანა განაცხადი, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ძალიან პრაგმატული სწორი ნაბიჯებით მივდივართ, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მიმართულება კიდევ განსავითარებელი და დასახვეწი გვაქვს და დასამატებელი იმისთვის, რომ სრულად უზრუნველყოთ ბაზრის მოთხოვნები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ, მართლაც მნიშვნელოვანი იყო პროფესიული ნაწილის გამოკვეთა სამნაწილში და მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ თქვენი სამინისტრო, თქვენი მოადგილეები ძალიან აქტიურები არიან ყოველთვის მედიასთან და საბამისად ჯგუფებთან კომუნიკაციაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დღეს ბიზნეს ინსაიდერი ამით დასრულებულია, ჩვენ დავბრუნდებით ორშაბათს.